აუ ჩემი ამ კურსის მიზეზი არის გუნდი, ზუგდიდი, ზუგდიდი, რომელიც უნდა მივხედოთ ნელ-ნელა რა. ცოტა იმას გულისხმობ, რომ ნუ ფორმალურად ავარ ჯერ და ნახოთ პირველი წელს მერე რა იქნება და როგორი იქნება რა. ახლა ვიცე-პრეზიდენტად ვარ ჯერ, ნუ ფორმალურად რა, ამ ორი თვის განმავლობაში. და მერე კიდო გუნდის, ნუ გუნდს რომ მივხედოთ რა, ბოლო ბოლო. მერიამ თავრობამ, ნუ კონკრეტულად ახლა რავი, როგორ გითხრათ ირაკლიმ და რა ვიცი, ნახოთ. ერთად ვიმუშავებთ, მე მგონი და დამოგვივა ყველაფერი კარგად და გუნდი მე მგონი კი არა არ გავარდება წელს, მაგრამ იმიტომ არ გავარდება, რომ დიდი პოტენციალი აქვს და кайფ ფეხბურთელები ყავს. Просто ცოტა მიხედვა უნდა და რაღაცა რა დაალაგება უნდა, ეგ არის რა, მე მგონი დავალაგებთ, რაც საჭირო იქნება. ხალხი გვერდში გიდგას, ზუგდიდელები გვერდში გიდგას და რა პრობლემაა.